დილა მშვიდობის ძვირფასებო. როგორ ახართ, როგორ გიკითხოთ? მოვედი, აქ არეულობა არ შეიმჩნიოთ, დილიდან არ ვარ სახლში. ასე რომ გასალაგებელი მაქვს ბევრი. რამ მაქვს გასაკეთებელი. მოკლედ დღეს ავიწონე და ვიყავი 59 და 200, 800 გრამი მაქვს მინუსით, რო გადავარბი მაგიტო. მოძრაობა არ მქონდა ბევრი გუშინ და აქედან გამომდინარე არის ეს. მაგრამ ისიც კარგია. ეხა დღეს რომ მოვედი, ორი ბანანი შევჭამე, ანიკო დილას გამოვართვი ესენი. კიტრი, კვერცხი, ბულკები, აი ეს ვანილის და ლიმნის ნამცხვარი, ანკასია ესე. ანკა წერია და ეს ბულკები. და არის 24 ლარის. ეხლა რატომ მოვედი მე არც ვაპირებდი ჯერ მერე ჩავდებ, ან და ეხლა ჩავაგდებ. დედა, ყველაფერს იატაკზე ყრი დედიკო, იქ ტანსაცმელებთან არ დამიყარო. მოკლედ ლეიბები გავიტანე მარტო გარეთ და სხვა ვერაფერი ვერ მოვასწარი, ეგრე წავედით. ხო, პური მოვიტანე კიდე ორიც. ჩემმა საყვარელმა გამომწერმა, იმ ადამიანმა, რომელმაც სკოლის დროს იმის წინა თვესაც საჩუქარი გაუკეთა და ფულები გამოუგზავნა ჩემ შვილებს და ასაჩუქრა, იმან გამიკეთა საჩუქარი ეხლა, ეს ყველაფერი იმან მიყიდა და ძალიან, ძალიან, ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა შენ. ვიცი რომ მიყურებ და ამიტომ აქედანაც უღრმეს მადლობას გადაგიხდი. აი, სიკეთე სიკეთით გადამეხადოს და ღმერთმა ბევრი მოგცეს, მილიონები მოგცეს, რომ არ იგებდე გზადაგზად გამვლელებს ურიგებდე ფულებს. და ეს სიამოვნებას განიჭებდეთ ყველას, ნეტა ესე იყოს მართლა. რასაც გასცემ შენიაო რო გქონოდეს. ძალიან კარგია, მოკლედ. უღრმესი მადლობა. ახ, ქუთაისიდან ყოფილა ეს. ანუ გამომიწერა. აქ არ არის ეს ადამიანი, მაგრამ გამომიწერა ესენი და კურიერმა მე მომიტანა აქ. ხო და მოკლედ, არ ვიცი როგორ გადავიხდი ამ ადამიანის სიკეთეს, მართლა არ ვიცი. როდესმე თუ გადავიხდი. ერთი არის ეს. არ ვიცი ეს ვაჩვენო თუ არა, ვიკითხავ და მერე იმას ვიზამ თუ საიდან არის. ამას შევინახე. სილიკონები. მაქვს, მაგრამ ჩემი იცით რომ ყველა თითქმის ძვრება. ხო და ეხლა ნახოთ. მითხრა შავი ფერი არისო. ძალიან ლამაზია. ძალიან ლამაზია. ნახეთ. ახალი მაინც სულ სხვა. ძალიან კარგებია. ძალიან კაია. თან ის ხო გამიფუჭდა მე იმ წითლის, აი ეს. ეს გამიფუჭდა იმ წითლის. არა, ამას უფრო სხვანაირად აქვს. ის პირდაპირ ხე ჯდებოდა და ის მოძვრა. 12 ცალი იქნება. რაც აქ არის, ის იდება აქაც. კი, ყველაფერი არის. ეს უკვე სამი მაქვს, აი ეს. ეს ფუნჯი. უღრმესი მადლობა ჩემო კარგო. ძალიან ძალიან დიდი მადლობა და სიკეთე ღმერთმა გადამახდევინოს. ეს არ მქონდა. აი ამას ვეძახი, ნიჩაბს. ნიჩაბი არ არის ეგ. ნიჩაბი არის აი ეს.. მაგრამ იმას რატო ვეძახოდი ნიჩაბს არ ვიცი ხალხო და ეს არის ძალიან გემრიელი იმისთვის. რო თუ შავ მოსარევად, რა ვიცი, ეს ძალიან მეგემრიელება მე. ხო და რატო ვეძახოდი ნიჩაბს არ ვიცი და ეს არ მქონდა მე. მოკლედ, ყველაფერი ამას შევინახავ ჯერჯერობით. ახალი მქონდეს. ყველაფერს ერთად ხო ვერ დავგლიჯავ. ხო და შევინახოთ. აი ასე. ეხა ეს გახლავთ. მე კი ვიცი ეს არის ქვაბები, მაგრამ რა რომელი ქვაბია არ ვიცი. რა ქვაბებია არ ვიცი. აა ეს ის არის მჟანგავი. აქ ძვირი ღირს ეს და მე ვერასოდეს ვერ მივედი, თან ეხა მუხასთან ქვაბებს კიდე ვერ ვახსენებდი, სიმართლე რომ გითხრათ. აი ესეთი ქვაბებია. გაიწიე? ეს უნდა დავაღე და ჩავისვენო და გავალო. ო რა მაგარია. ესეც. უყურეთ, პროსტა მძიმეა. მძიმე. ჭკანი მინდა. ოჰო, ესეც მძიმეა. კაი ხარისხია ხალხო. ნახეთ. აი, არ ვიცი. ძალიან მომწონს. ნახეთ. ო, ძალიან მაგარია. ჰოფა ფორერიო თუ რაღაცა აწერია. ო, ძალიან მაგარია. აი. ეს არის აი ის წყალს რო დაადგამ და რო არ შავდება ეგეთი ქვაბები და მე შველა. უღრმესი მადლობა. ძალიან, ძალიან დიდი მადლობა შენ. ძალიან მაგრებია. მე მგონი სხვები უფრო დიდებიაო. ვახ. ესენი უფრო დიდებია, ისინი პატარაა, ის ერთი მხოლოდ დანარჩენი ყველა დიდია. აი ეს არის ამის. თავსახური, მარტო რა კაია. ეხა ესენი შევინახო? იქნება და ხვალ მოვკვდი და ვერ გამოვიყენე. 5 ליტრიანი ნახეთ, ზომებიც კი აწერია. ცა თუ გამოვაჩენ. ჩანს? აი ეხა ჩანს. 5 ლიტრი. 5 ליტრიანი, ეს იქნება 3 ან ოთხიანი. 4, 5, 6 და 7? ეს ამისია. ზემოთ არ მინდა რომ შემოვდო, იქ ადვილად მტვრიანდებიან და იქ არ მინდა რომ შემოვდო. 7 და ეს იქნება 8, 8 ליტრიანი. აუ! დედო როგორი მძიმეა. ჩემი სუსტი წერტილია ქვაბები, თევშები და ესეთ სახის რაღაცეები. ძალიან მიყვარს. ძალიან. ცხრა ליტრიანი. აი, ეხა უნდა ჩანდეს. 9 ליტრიანი ხალხო, ღომისთვისაც კი გამოდგება. იმაზე დიდია, მე მგონი, იმ ალუმინის ქვაბზე. სახეს გაჩვენებთ, უყურე როგორი პრიალაა. ისინი გამოჩნდა აქ. და ისინი მიდევს უყურეთ გასაშრობად. ნასკები. მოკლედ, ძალიან მაგარია. ეხლა აქ სად დავდო ერთად ეს ჩემი საჩუქრები? რომ ლამაზად ოხ, ეს ჩაი. აი, კვერცხი.. ისევ იმას ვიზამ პარკში და ყუთში. სანამ მოვიფიქრებ, რომ აქ სადმე ადგილი უნდა გამოვნახო, რომ სუფთად შევინახო. იქეთ ადგილი არა მაქვს საერთოდ. ფასები მიდევს, იცით. ასე. და იყოს ზემოთაც. მიყვარს ქვაბები. ძალიან მიყვარს ეგეთი რაღაცეები. ამას ვერც ვიყიდიდი, სიმართლე რო გითხრათ, მე და როდის, რომელ საუკუნეში ვიყიდიდი, არ ვიცი. ვერ გეტყვით. უნდა მოგატყუოთ მაშინ. ხო და ძალიან დიდი მადლობელი ვარ კიდევ ერთხელ შენი ასეთი სიკეთისთვის. ღმერთმა ყოველივე კარგით დაგიბრუნოს უკან. რამდენი კარგი მახსოვს ამ ადამიანისგან და საერთოდაც ბევრისგან მახსოვს კიდე კარგი, არავისი არაფერი არ მავიწყდება ხალხო. ყველაფერი მახსოვს, ნახეთ. ესეც ჩემი საჩუქარი, უსაყვარლესი ადამიანისგან. მოკლედ ესე. იმედია მოგეწონათ თქვენც. მე ძალიან უძალიანესად გახარებული ვარ. ძალიან მომწონს. მაგარია. მუხა! აუ, მუხამ უნდა წავიდეო და გუშინ გვიან რომ მოვიდა და წამოვწვეო და მერე უნდა წავიდეო და რახან არ გავაღიზებ. არ გავაღიზებ ჯერჯერობით. მოკლედ, კარგი, ეხა ისევ ჩავდებ პარკებში. თუ მოვახერხე, ისევ ისე ჩადება და შევინახავ და მოვალ მერე. მოკლედ, ძვირფასებო. ნახეთ. კი, ბევრია, მაგრამ შია ძალიან. კვერცხი არის, კიტრი არის ორი ცალი. პური არ მინდა. პურს არ ავჭამ. იქეთ მაგიდასთან საცოდაობა ამბავია. ყველაფერი ყრია. გეგა მიირთმევს თან. გოდემ რომ მიირთვა, მაგიტოა იქ საცოდაობა. ეხა აქ. ამ კვერცხს რაც შეეხება არის ჩვეულებრივ კვერცხი ორი ცალი, ათქვებილი ცოტა მარილით და აქ რასაც ხედავთ, ესენი არის ზეთი არ ვუქენი და ამიტომ სოუსის ნარჩენი, ანუ სადღაც ერთი კოვზი სოუსი იქნებოდა, სუფრის კოვზი იმ ტაფაზე და იქ ჩავათხლიშე ეგ ჩემი ათქვებილი კვერცხები. მაგარია. ცხარეა. ასე მომწონს ძალიან. ღამე მშვიდობის ძვირფასებო, დამაღამდა. ტკივა თითქოს და ტუჩები რო უსკდებათ, ისე მაქვს აქ ორივე მხარეზე და რატო ვერ გავიგე. მოკლედ ძვირფასებო, ვერ მოვახერხე რომ რამე გადამეღო. თან ფილმს გადავყევი, თან საქმე ხამათ ვაჭამე და გასარეცხები მიდევს, უნდა გავრეცხო, მერე დავიბანო. და ხვალ ქალაქშიც ვარ გასაქცევი, მერე სოფელშიც უნდა წავიდეთ და იმედია. ხვალ რაც მაინტერესებს იმას გავიგებ ზუსტად. და რამე საპრობლემო არ მექნება მოკლედ. ხო. მოკლედ, ავტვირთავ მე ეხა ამ ვიდეოს რაც გადავიღე. მადლობის ვიდეოს და გეგა ნუ უყვირი! მანამდეც ავტვირთავდი, ოღონდ მეგონა რომ კიდე რამეს გადავიღებდი და ეგ იყო, თორე მანამდეც ავტვირთავდი. წავედი აბა ძვირფასებო, დაგემშვიდობებით ბები, ეს დღეს მშვიდობიან ღამეს უფრო სწორედ და ტკბილ ძილს გესურვებთ ყველას. ხვალ არ ვიცი როგორ მოვახერხებ მოსვლას. ნახოთ თუ აქეთ მოუბრუნდით ადრე. რა თქმა უნდა, გზა და გზა რაღაცეებს გადავიღებ და იქაც და აქაც და მოკლედ მე მგონი რაღაცებს გადავიღებ. არ მქონია ესე რომ არჩევნებში ვიყავი და ვიდეო გადამეღოს. არ მქონია მსგავსი რაღაცა. მე მგონი ისევ იქეთ მივდივარ ჩვენ სკოლაში. არ ვიცი, ნახოთ. არ მიკითხია ისე სიმართლე რომ გითხრათ, მამაჩემზე უნდა მეკითხა. მაგრამ ხვალ სახლში უნდა მივიდე, ისე ვერ წავალ. იქეთ იქ უნდა ავიღო ის რაღაც ნაწერი თუ რომელი სად ვწერი ვარ თუ რაღაცა რომ ნახოთ. ესე და ამგვარად. წავედი. მშვიდობებით. მომავალ ვიდეომდე.